Aldehidები ბუნებაში. ვანილის 4 ჰიდროქსი 3 მეტოქსი ბენზოლალდეჰიდი, ნუშის ბენზოლის ალდეჰიდი, დარიჩინის ალდეჰიდი, ჟასმინის ალდეჰიდი. ალდეჰიდი სპირტის დეჰიდრირების პროდუქტია. ალდეჰიდი ნიშნავს წყალბად წარმოებს, წყალბადის ატომთან დაკავშირებულ კარბონილის ჯგუფს ალდეჰიდის ჯგუფი ეწოდება. ქიმიკოსმა და კომპოზიტორმა, პროფესორმა ბოროდინმა გამოიკვლია ალდეჰიდები. მან დაადგინა, რომ შესაძლებელია ალდეჰიდების კონდენსაცია, რის შედეგადაც მიიღო ახალი ნაერთი ალდეჰიდო სპირტი, ალდოლი. დაამუშავა ბრომჩანაცვლებული ნაჯერი ორგანული მჟავების მიღების ხერხები. პირველად მან შეძლო ვალერიანის ალდეჰიდის გამოყოფა. როგორც კომპოზიტორმა მან დაწერა უკტავი ოპერა თავადი იგორი, რამდენიმე მუსიკალური კვარტეტი. დააკვირდით კარბონილის ჯგუფის აგებულებას. კარბონილის ჯგუფი არის ნახშირბადის ატომთან ორმაგი ბმით დაკავშირებული ჟანგბადის ატომი. რა თქმა უნდა, ელექტრონული სიმკვრივე, როგორც უფრო ელექტრო უარყოფითი ატომისკენ, ჟანგბადისკენ იქნება გადახრილი. ორმაგი ბმიდან ერთი ბმა არის სიგმა, მეორე ბმა არის პი. თუ კარბონილის ჯგუფთან დაკავშირებულია ერთი წყალბადი და ერთი ნახშირწყალბადის რადიკალი, ასეთი ნაერთები ალდეჰიდებია. ხოლო თუ კარბონილის ჯგუფთან დაკავშირებულია ორი ნახშირწყალბადის რადიკალი, ასეთი ნაერთები კეტონებია. ალდეჰიდი და კეტონები ორგანული ნივთიერებებია, რომელთა მოლეკულაში შედის ნახშირწყალბადის რადიკალთან დაკავშირებული კარბონილის ჯგუფი. ალდეჰიდების კლასიფიკაცია. ალდეჰიდების კლასიფიკაცია ნახშირწყალბადის რადიკალის მიხედვით. ნაჯერი ალდეჰიდები, ძმრის ალდეჰიდი, ეგრეთ წოდებული ეთანალი. ალიფატური, ანუ უჯერი ალდეჰიდები, ტრივიალური სახელწოდება ალკილის ალდეჰიდი, სისტემატური ნომენკლატურით პროპენანი. არომატული, ბენს ალდეჰიდი. ნაჯერი ალდეჰიდების ჰომოლოგიური რიგი. მეთანალი, ეთანალი, პროპანალი, ბუტანალი, პენტანალი. ასევე მათ აქვთ ტრივიალური სახელწოდებები, მათი შესაბამისი ჟავების ტრივიალური სახელწოდებებიდან გამომდინარე. ჭიანჭველას ალდეჰიდი, ძმრის ალდეჰიდი, პროპიონის ალდეჰიდი, ერბოს და ვალერიანის ალდეჰიდი. ალდეჰიდების იზომერია. საერთაშორისო ნომენკლატურის მიხედვით ნაჯერი ალდეჰიდის სახელწოდება რომ შევადგინოთ ნახშირბად ატომების რიცხვის მქონე ალკანის სახელწოდებას, უნდა მიუწეროთ სუფიქსი ალი. ძირითადად ჯაჭვის ნახშირბად ატომთა დანომრა იწყება ალდეჰიდის ჯგუფის ნახშირბად ატომიდან. ნახშირბადური ჯაჭვის იზომერია, ანუ ჯაჭვის განშტოების მიღებული იზომერია. ბუტანალი და 2 მეთილ პროპანალი. კლასთა შორის იზომერია ახასიათებთ ალდეჰიდებს, ეს იქნება პროპანალი და პროპანონი, ანუ კეტონი და ალდეჰიდი. კლასთა შორის იზომერია უჯერ სპირტებთან და მარტივ ეთერებთანაც ახასიათებს ალდეჰიდებს. მაგალითად მეთილ ეთენის ეთერი, ეთენის სპირტი და პროპანალი. ალდეჰიდების ნომენკლატურა. წრფივი ალდეჰიდები. მეთანალი, ანუ ჭიანჭველას ალდეჰიდი, იგივე ფორმალდეჰიდი. ეთანალი, ძმრის ალდეჰიდი,
იგივე აცეთ ალდეჰიდი. პროპანალი, პროპილის ალდეჰიდი. გაშტოებული ალდეჰიდები. 2-მეთილპროპანალი. იზოერბო ჟავას ალდეჰიდი შესაბამისი. 4-ქლორ-3-მეთილბუტანალი. 4-მეთილპენტანალი. უჯერი ალდეჰიდები. პროპენ 2-ალი. ანუ აკრილის ალდეჰიდი. იგივე აკროლეინი. 2-მეთილპროპენ-2-ალი. მეტააკრილის ალდეჰიდი. და ბუტენ-2-ალი. პროტონის ალდეჰიდი. არომატული ალდეჰიდები. ბენზ ალდეჰიდი. 4-მეთილბენზ ალდეჰიდი. 4-ჰიდროქსი, 3-მეტოქსი, ბენზ ალდეჰიდი. ანუ ვანილის ალდეჰიდი. ალდეჰიდის ელექტრონების და სივრცული აგებულების თავისებურებები განპირობებულია მის მოლეკულაში კარბონილის ჯგუფის არსებობით. კარბონილის ჯგუფში ორმაგი ბმა, რომელთა შორის ერთი სიგმა ბმა, მეორე კი პი ბმა. ალკენის მოლეკულის მსგავსად ალდეჰიდის მოლეკულას ბრტყელი აგებულება აქვს, თუმცა ალკენის მოლეკულაში არსებული ორმაგი ბმისგან განსხვავებით კარბონილის ჯგუფის ორმაგი ბმა ძლიერ პოლარულია, ვინაიდან ჟანგბადის ატომი უფრო ელექტროვაყოფითია ვიდრე ნახშირბადის ატომი. ქიმიური ბმის ელექტრონული სიმკვრივე გადაწეულია ჟანგბადის ატომისკენ. ალდეჰიდების ფიზიკური თვისებები. კარბონილის ჯგუფის არსებობის გამო ალდეჰიდები პოლარული ნაერთებია. ალდეჰიდებში არ არის წყალბადური ბმები. მეთანალი მძაფრი სუნის აირია. ეთანალი და პროპანალი მძაფრი სუნის სითხეებია. C4 და C6-ამდე არასასიამოვნო სუნის სითხეები. ხოლო C6-ის შემდეგ მყარი, წყალში უხსნადი ყვავილის სასიამოვნო სუნის მქონე ნივთიერებებია და გამოიყენება პარფიუმერიაში. მეთანალი და ეთანალი წყალში იხსნებიან განუსაზღვრელი რაოდენობით. მათი დუღილის ტემპერატურა უფრო დაბალია ვიდრე შესაბამის სპირტების. ალდეჰიდების მიღება. ლაბორატორიაში ალდეჰიდების მისაღებად გაახურებენ სპილენზის მარცვლს და შეიტანენ სპირტიან სინჯარაში 3-4 ჯერ. სპილენზი იჟანგება, მიიღება სპილენზ 2-ის ოქსიდი, რომელიც დაჟანგავს სპირტს ალდეჰიდამდე. თვითონ გამოიყოფა მარტივი ნივთიერება სპილენზის სახით. ალდეჰიდების წარმოქმნას შევამჩნევთ ვაშლის სუნით. წარმოებაში ალდეჰიდები მიიღება მეთანის დაჟანგვით, აცეტილენის ჰიდრატაციით, ამ რეაქციას კუჩეროვის რეაქცია ეწოდება, და ჰალოგენ ნაწარმების ჰიდრატაციით. ალდეჰიდები წარმოებაში ასევე მიიღება ეთილენის დაჟანგვით. დღეისათვის ეთანალს ღებულობენ ეთენის დაჟანგვით, ჰაერის ჟანგბადით, პალადიუმისა და სპილენზის ქლორიდების თანაობისას. მეთანალი მიიღება აგრეთვე მეთანოლის დაჟანგვით. ამ მიზნით მეთანოლის ორთქს ჰაერთან ნარევს ატარებენ გამარვარებული ვერცხლის ან სპილენზის ბადეზე. ალდეჰიდების ქიმიური თვისებების სქემა აცეტ ალდეჰიდის მაგალითზე. ალდეჰიდების ქიმიური თვისებები. ალდეჰიდების დაჟანგვა ჰაერის ჟანგბადით. ალდეჰიდები იჟანგება ჰაერის ჟანგბადით და მიიღება შესაბამისი მჟავა. ალდეჰიდები მოქმედებენ ვერცხლის ამიაკალურ ხსნართან,
და მიიღება შესაბამისი მშალო. ამ დროს ალდეჰიდი იჟანგება. ასევე ალდეჰიდი ურთიერთქმედებს ახლად დალექილ სპილენძ ჯორის ჰიდროქსიდთან. ამ დროსაც მიიღება შესაბამისი მშალო. ალდეჰიდები ურთიერთქმედებენ წყალბადთან და მიიღება სპირტები. ვერცხლის სარკის და სპილენძ ჯორის ჰიდროქსიდთან ალდეჰიდების თვისებითი რეაქციებია. ალდეჰიდების გამოყენება. ალდეჰიდები გამოიყენება სოფლის მეურნეობაში მავნებლების წინააღმდეგ. გამოიყენება მშენებლობაში, ტყავის წარმოებაში, დასამუშავებლად, პლასტმასების წარმოებაში, გოგირდმჟავას წარმოებაში, წამლების დასამზადებლად.